შევადგამ შვიდობის ძვირფასო მეგობრობა მოგესალმებით ყველას. დღეს შაბათია და ტრადიციულად GMTV წარმოგიდგენთ მარისალის საავტორო გადაცემას თემით ცოტა რამ ჩემს შესახებ. დღევანდელი ჩემი სტუმარია ყველასათვის ცნობილი და კარგად ნაცნობი ადამიანი ქალბატონი ნინო გრავეიშვილი. მოგესალმებით ქალბატონო ნინო. მისამეთ ჩვენს მაყურებელს და შემდგომ მოგვიყევით ცოტა რამ თქვენს შესახებ თუ სად დაიბადეთ და როგორი ბავშვობა გქონდათ. მოგესალმებით. ჩემო მარი დავიბადე თბილისში, გავიზარდე სოლოლაკში და დავამთავრე სოლოლაკში, ესე იგი სკოლა 19 ძველი, ეხლა ყველა მიცის კიკოძის ქუჩა და ბავშვობაში შედის ახალგაზრდობაც, სად რა დავამთავრე? ბავშვობაში მხოლოდ ბავშვობაში. ხოდა ის მქონდა ძალიან ოქროს ხანა, ჩემი ოქროს ხანა იყო ეს. ბავშვების წლები დაუწყარიყო ალბათ თქვენთვის და რამე დღეს ხომ არ გამოარჩევდით, რომელიც არასდროსად დაგავიწყდება ბავშვებით? რას გამოვარჩევდი? ბავშვობის დროინდელ დღეს, როდესაც დღე როგორ შეიძლება ყველა ბავშვობა ძალიან ლამაზი იყო და გითხარით აკე ოქროს ხანა იყო ეს მხიარული უზრუნველი და სავსად ლამაზი დღესაც მესიზმება ჩემი ლამაზი სახლი და ლამაზი შეუდარებელი უბანი სოლოლაკი რა ეს არის ყოველი დღე თითქმის ძალიან ლამაზი. ნამდვილად ყოველი დღე ჩვენ თვითონ ვალამაზებთ და ეს ვცდილობთ ყოველთვის შევძინოთ. ცხოვრებას ნათელი და რა თავარია საინტერესო დღეები. კარგით. სად სწავლობდით? დიახ, აი მე ჯავაბარე უნივერსიტეტში, ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში, მაშინ რომ ვიტყოდით, საკმარისი იყო. ახლა უნდა აღვნიშნოთ. და დასავლეთ ევროპის ენებისა და ლიტერატურის ფაკულტეტი დაამთავრე ფრანგული ენის განხრით და იქვე დაამთავრე მეორადი ფაკულტეტები, ხელოვნების და ვოკალური. ვოკალური არ გაგიკვირდებათ. ფანდური უკვირდათ. ფრანგული უკვირდათ, ფანდურის გამო რო ვასრულებ ფანდურზე და იცინებთ. ფრანგულ სიმღერებს თუ მღეროთ? ფანდური. მღეროდი რა თქმა უნდა. არა, ფანდურის თანხლებით, ფანდურის ცოტა ფრანგული და ფანდური მაინც. ხო და ამაზე ხო ცოტა. კარგად ჟღერ შეიძლება ითქვა. კარგად ჟღერ სხვადასხვა პოლისზე. რა თქმა უნდა. რომ არა მომღერალი, ვინ შეიძლება ყოფილიყო ნინო გრავეიშვილი? რომ არა მომღერალი, რა ვიცი, ჩემ მშობლებს დედა ექიმი მყავდა და უნდოდა რომ ექიმი გამოვსულიყავი, მაგრამ მაინც ვერ გამოვიდოდი ექიმი, იმიტომ რომ მაინც გამოვიდოდი მომღერალი. ანუ თქვენი ბოლო გადაწყვეტილება იყო რა? თავისთავად, იმიტომ რომ სულ მღეროდი ბავშვობა. რამდენი წლის ასაკიდან დაიწყო? 3 წლის ასაკიდან და დედას ჰქონდა ძალიან კარგი ხმა და გამომყვარა. თქვენი პირველი სიმღერა თუ გახსოვთ, პირველად რა სიმღერეთ? იტალიური სიმღერა იყო მოდაში რაღაცები მაშინ და ყველაფერს ვასრულებდი. რა ვიცი, ძალიან კარგად ვმღეროდი და ეგონათ რომ ბავშვია და გაუვლის ახლა ამას ეს სიმღერა და არ გამიარა. არ გამიარა და გავხდი პროფესიონალი. იმიტომ ბავშვები ბევრი ხატავს მღერის რაღაცა ეთყობა უფრო წინ და აი მე ბოლოს გამოიკვეთა რომ თურმე მე უცხოურ სიმღერებზე მეტად ხალხური და ქალაქური სიმღერების შესრულება უფრო შემიძლიან ეს დაადგინა. ეს ხმის ტემბრიდან გამომდინარე. ხო, ფრანგულსაც კარგად ვღერი ვარ. ხმის ტემბრი ძალიან მომწონს ის, მაგრამ უფრო მეტად ხალხური ის არ იყო შემსრულებელი, მაგრამ კარგად მითხარით თქვენ მომეწონა. ხმის ტემბრის, მაგრამ აი ედი პიაფის სიმღერა რომ მოისმინოთ, გეგონებათ რომ აი რა კარგია, ნინო რა კარგია. მაგრამ პროფესიონალებმა რომ მოისმინეს, ხალხურში ბევრი არ ყავს და ქართული ხმა მაინც. ეს არის ფოლკლორის ხმა, ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ქალაქური თავისად შეიძლება იყოს ხალხური, მაგრამ ფოლკლორი მაინც სხვაა. დიახ, მაგრამ ქალაქური თავისად გამოდიოდა, იმიტომ თბილისელი ვიყავი და მე ადვილება ყოველთვის. და აი ხალხურში გადაწყვით, ეს პირველი სიმღერა ჩემი ხოვროველა იყო, ეს ურთულესი იყო.
ურთულესი და აი მცრემლები მომდიოდა ხოლმე თვალებზე რომ ვაკეთებდი ხეულებს. ამ სიმღერას თქვენ წერთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ორველს რა თქმა უნდა მიაბრძენ, მაგრამ ხალხურ სიმღერებს ბევრს ვასრულებ. და აი მე ფანდური შევისწავლე
ესე იგი ემზარხელაძე მასწავლა უნივერსიტეტში იყო ფანდური და ჩემი პედაგოგი კლარა კეჟერაშვილი რომელსაც გადაწყვიტა რომ რადგან ასე მეკითხებით რომ ხალხური ხმა მაქვს და ორღელა მემღერა კახელია წარმოშობით ქალბატონი კლარა და აი როგორც ანზორ ერქომაიშვილი მამაკაცებში და ცნობილი როგორც მამაკაცი ასე ვთქვათ სქესის გამო და აი ქალბატონებში კლარა კეჟერაშვილი და ბერი დააყენა სწორ გზაზე და აი მან გადაწყვიტა რომ მე მემღერა ოროველა და სუფთა კახური ოროველა უნდა გასწავლო და ეს იყო რთული და მის მერე რამდენად ადვილად აუღეთ ალღომ ყველა თქვენ წარმოიდგინეთ სულ მეუნებოდა რომ გაგიათვილდება და ხვეულები რთული იყო ჩემთვის ნუ ხლა მაშინ თბილისში არავინ არ მღეროდა ხალხურ სიმღერებს არც თბილისში და საქართველოში ნაკლებად შეიძლება მთაში და აი როგორც კი დავიჭირე ეს ფანდური ხელში უცბად ამღერდი და მაშკაცონოთაში გაზრდილო ალაღაზე და თავისით მოვიდა და დედაკაცო დაიბადე ამ ფანდურთან ერთად ნუ ეთყობა პედაგოგები მაინც არ ცდებიან რეპეტიცია არასოდეს არ გქონია რაც შენ გულს უნდა ის უნდა იმღერო აი ამიტომ ჩამოვყალიბდი ეთყობა ინდივიდუალურად ამა ეს ძალიან კარგია თქვენი შინაგანი განწყობა რამდენად ემთხვევა თქვენ სიმღერებს ჩემო მარი ვისაც მოსმენილი აქვს ჩემი სიმღერა ძალიან ემთხვევა ანუ უფრო ხართ მოდი ესე ვიტყოდი პატრიოტი იმიტომ რომ არა პატრიოტი მასეთ სიმღერებს ძალიან ძნელია შეასრულო რა თქმა უნდა ჯერ ერთი რომ გადიხარ საზღვარგარეთ გაგაქვს შენი სიმღერა არა მარტო შენი სიმღერა მით უმეტეს სოლისტი ვარ იქ გაგაქვს ქართველი ქალის ფენომენი ხო იმ დროს უფალმა მოგცა საშუალება რომ შენ წარმოადგინო ეს გინდაც აქციელით გინდაც სიმღერით და რაც მთავარია სცენაზე რომლებიც აი საოცრად მიკვირდა ახლა გერმანიას როგორ უნდა გაიგო ია რა იყო გაიგეს იმიტომ რომ და შეასრულო და გაიგებენ ანუ თქვენ ის ყველაფერი პირნათლად შეასრულეთ ყველაფერი კარგად პირნათლად არ ქვია მაგას შემომარი პროფესიონალი თუ ხარ და თუ მაგლიდან არის პირნათლად შეიძლება დავწერო რაღაც თანდაყოლილი ნიჭია მოდი რა თქმა უნდა უბრალოდ მე ბევრჯერ მიფიქრია რატომ კაცო რა არის ხო არ დაიქცევა ხო ეს ქვეყანა მე რო არ მივღერო თურმე მასე არ არის სიმღერისთვის გამაჩინა უფალმა მე და მე მივხვდი მე და მე არ მაქვს უფლება რამდენჯერ ვიფიქრე მოდი სხვა საქმეებს მივხედო არ გამოდის ეს მიხარია რომ ისეთ სიხარულით და სიყვარულით მختებიან არ მაქვს უფლება ნუ ეხლა გამოდის თავზე ლაპარაკი მაგრამ ეთყობა დავემსახურე ის რაც გადავეცი იმიტომ რომ არის სიმღერა რომელიც შენთვის ღერი ხარ მომღერალი და არის როცა ხალხს უმღერი და ამას ნებისმიერი ეროვნება გებულობს ეს არის თვლით რა ამას სიტყვით ვერ ძლიერი მომღერალი არა მე არაფერს არ ვთვლი მე გითხარით ამის პასუხი მე თვითონ გავეცი პასუხი რომ ეს ღმერთიდან არის მე არაფერი არ ვარ და საერთოდ არავინ არაფერი არ ვარ უბრალოდ უნდა მიხვდე რომ ამისთვის ხარ ხო და რაც შეგიძლია ჩადო მაშინ სული და გული არაფერი არ ვარ რამდენი სიმღერა გაქვთ ალბომი თუ გაქვთ რა თავარია 7 ადრე კასეტები იყო ხო 2 კომპაქტ დისკი მაქვს გამოშვებული ჯერჯერობით და ნუ თანხა თუ იქნება რა თქმა უნდა სიმღერები მაქვს დაფინანსების რა თქმა უნდა იმიტომ რომ მე მოქმედი მომღერალი ვარ დღესაც აი ახლა ვაჟა დურგუშიმა სიმღერა მაჩუკა 2 3 სხვათა შორის 2 კარგად ვიცი ერთი უნდა ვისწავლო თუ რთულია და აი როცა შენი იმედი აქვს გჩუქნიან სიმღერას მაგრამ ჩაწერა ხო უნდა რა თქმა უნდა არანჟირება ჩაწერა და შემდგომ უკვე კი გენაც გარეკლამება და რადიოებში მეტად როგორც ხდება ხოლმე მაგრამ როგენდობიან ეს დიდი კომპოზიტორები კარგია სუმასე იყო მე არასოდეს თანხა არ გადამიხდია სიმღერაში არც მაშინ ეთყობა ხვდებოდნენ რომ აი შემიძლია რაღაცა და მათაც ხო უნდათ ისეც მისცეს რომ მართლა უნდა იმღერო ანუ არის ისეთი სიმღერა რასაც ვერ შეასრულებ რა თქმა უნდა არის ამას მით უმეტეს როცა პროფესიონალი ხარ ხვდები და ხელით არც უნდა მოკიდო და რომელ სიმღერას ვერ შეასრულებდით რომელ სიმღერას ვერ შევასრულებდი და ეხლა იმიტომ კი არა რაღაცა როგორმე ინგლისურს ცოტა ვიცი მაგრამ ინგლისურ სიმღერას არ ვიმღერებ თუ არ გამომივა ძალიან კარგად მღერის ხვები აი ქართული და ხალხური და ქალაქური იმღერონ ისე როგორც სამღერია ხო ამბობენ ყოველთვის რომ ქართული მე არ ვიმღერებ თუ იტალიური მიმღერია თურქულსაც მღერი ვარ ბატონო ამბობენ რომ ქართული სიმღერა ყოველთვის ძნელია და მაგას გეუბნებით ძნელი როა ეს უფლიდან არის თუ კი რამე ნიჭი მაქვს ამაში ესა თუ ჩვენ არავინ არაფერი არ ვართ გარდა სიმღერისა თქვენ გაქვთ კიდე ძალიან ბევრი წარმატებები მე როგორც ვიცი
ეთქობა მიფასდება. დიახ. და იქნება გაიხსენოთ ის რომ რამდენიმე ხნის წინ თქვენ გახდით გაეროს უკვე თქვენ მოყვებით რა როგორ და რანაირად გაერთიანებული ერების ხელოვნების საერთაშორისო საბჭოს წევრი გავხდი და შეგიძლიათ მომილოცოთ ვიცი ხოლმე თქმა და მომილოცოთ და რომ მიითხრეს ეს ფეხზე ავდექი ტელეფონზე ვსაუბრობდი იმდროს რო იყო რომ აი როგორ გითხრა არ ელოდი არა ძალიან მალე იყო იმიტომ ერთ თვეში უნდა იყოს პასუხიო და საფრანგეთში გაიგზავნა ესა ჩემი ესე იგი სიმღერები და ნუ რასაც წარმოვადგენ და ვინც ვარ ყველაფერი და სამ დღეში ოფისი გახლავთ იქ საფრანგეთში და პარიზში და 179 ქვეყნიდან ვინ შეასრულა ვინ გააკეთა თავის ქვეყნისთვის ნუ მინდა იმსახურა ახლა მეორე ხო დიდი მადლობა მეორე თქვენ რა გონიათ ესე იგი იმ წუთას რომ მომეცა, ნუ ჩემი ხასიათია ეს და ალბათ ის არის ის არა, იმ წუთშივე პასუხისმგებლობა მომემატა, რაც ყველაზე იმ წუთში, იმიტომ კი არა, აი ვარ, დედა რო ვარ, უკეთესად უნდა იმღერო. აი მაშინ იქ თუ აი მანამდე ხომ მიღია არის რაღაც წარმატებები მნიშვნელოვანი. არ არსებობს თუ იქ გაჩერდები აი მე ეს დავიმსახურე არაფერი, არავინ არ დავიმსახურეთ. იმ დამსახურებულს და იმ მართლა რაღაცა აღარ ქვია ამას, ხო? სოფლიო მოგცა ეს, ხო? ერთი ხალხმა, ჩემა ხალხმა რომ მომანიჭა, იმიტომ მომანიჭა მან. ამიტომ მეტი პასუხისმგებლობა. იქ თუ გაჩერდები აი დავამთავრე და არაფერი, ესე არა. და აი თავზე თუ გაქვს, არა რა ვქნა მე არ მიყვარს როცა თავზე წარმოდგენა აქვს და არც გამოდის არაფერი და ეთყობა ამას ხალხი მსმენელი ხდება და იმიტომ მოწონთ ჩემი გულწრფელი ნამღერის სიმღერები რა აქვს თუ ამას ვფიქრობ და სიმღერაშიდაც იგივეს გადმოცემ რა თქმა უნდა რა მაინტერესებს იცით პირველ სტერეოზე ჯერ კიდე ჩემ ბავშვობაში გადიოდა თქვენი სიმღერა რომელსაც ერქვა იალაღებზე და ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს ძალიან ბევრი მსმენელი ყავს რამდენად შეიცვალა თქვენი ცხოვრება აი ამ სიმღერის და პირდაპირ ეთერების შემდგომ da samudam gahdeli chemi arashrabu vergamad khlepi amti shvili varogad gazdili tavis uplevas verdo komushetvis nevet bitvaro zarak sromertis asam bobakala tu arabitoro ganasidarus staroy da bishnis eshuleni ჩემი ცხოვრება გაინტერესებს თუ შემოქმედებითი ცხოვრება რა თქმა უნდა გასაგებია ეხლა იუმორითაც კითხეთ და ორაზროვანი იყო რამდენად შეიცვალა როგორ გითხრათ იცით თვითონ საერთოდ ცოტა შეიცვალა ხო ტელესივრცეში
ანუ უფრო ცნობადი გახდით. არა, როგორ არის იცით უფრო ცნობადი არ გახდა ცნობადი. და ჩვენ ცნობადები თითქოს ცნობადები რა ცოტა ისეთი სიტყვა. აი მართლა ვინც ხალხს უყვარს. ხო? იმის მოსმენა რა უნდა. ხო, ვის მართლა ხელოვანია ნებისმიერ თავის საქმეში, ხო? მაგრამ ჩვენ სუგზელად ვითმენთ. იმიტომ რომ წყალნი წავლენ და წამოვლენ ქვიშანი დარჩებიანო. იმიტომ რომ ხალხის გულებში თუ არ ხარ, არაფერი არც ერთი აღშველის მე არავის ზე იმას არ ვაპირებ ახლა ცუდის უბრალოდ რას ვამბობ ისინი წამოიწიენ ხო თვითონ მე ძალიან კარგი მომხმარებელი ვარ Facebook-ზე და მეუნდებიან ხალბატონ ნინო რატო არ ჩახат მე მზათა ვარ თამიცახონ ტელევიზიებმა და მივა შეულებრივად უბრალოდ სხვა ტენდენცია მაგრამ ნახდე მაინც არის კარგი ყველა საქმეში თქვენ როგორ ფიქრობთ დღევანდელი შოუ ბიზნესი შეიცვალა არსებობს დღეს შოუ ბიზნესი საქართველოში. როგორ გითხრათ, მე ნაწილობრივ პასუხი გაგეცით. რა მხრივ გაგეცით, იცით, შოუ ბიზნესი რაც უნდა დარქათ ყველაფერი, თუ ხალხის გულში ტრაპარეტული სიტყვაა, მაგრამ ესეა. გულში თუ მას არ შეუყვარდა, იმღერე რამდენიც გინდა იცეკვე, რამდენიც გინდა დახატე, რამდენიც გინდა, როგორ გითხრათ? აი თავიდანვე გითხარით, მღერი ხარ? აი ახლა სიმღერაზე მე მომღერალი ვარ, ხო? თუ მათთვის მღერი ხარ, ის აუცილებლად მიიღებს მას. შენთვის რომ მღერი ხარ არა. და ამას მსმენელი ხვდება, რომ ის გინდა გააბედნიერო და მათ უნდა და იტყვი, აი ფიქრობენ, მეც ხო ვიმღერებდი, მაგათაც საკუთარი სიმღერები რომ აქვს. ამას მეც ხო დავწერდი. ეს არის გადასარევი. ჩემი დილის ვარდებზე, რა ვიცი, ბორეაშხიანმა რა ვიცი ღმერთს საყვარელი პიროვნება ნიჭიერი აქედან მოვიკითხა ბურიაზამის საყვარელ მეუღლეს ნანას ესე იგი დილის ვარდები თუ რაღაცა გამოვიდოდა მიიღო ამ ხალხმა და დილის ვარდებზე უკეთესი სიმღერები მაგდა რაღაცად მიიღო აიტაცა დაინახა ოპტიმიზმი ხო თავისით გზა ყველას როგორ არის იცით ნათქვამია ესე რომ როგორც ადამიანს აქვს ბედი თავის ცხოვრება ისეც შემოგაწვა გულზე სევდა სულში დარდები გთხოვ გაიხსენო რომ არსებობს დილის ვარდები არ გაიკარო გულში სევდა ძველი დარდები და სიყვარული ჩიაგროვე დილის ვარდები არ გაიკარო გულში სევდა ძველი დარდები და სიყვარული ჩიაგროვე დილის ვარდები შვენიერია ყოველ დილის ვარდები როცა შეხედავ მომხარება ყველა დარდები სიყვარული ჩიაგროვე დილის ვარდები გადაიხარე ყველასეო და ყველა დარდები და ყოველ დილით ჩიაგროვე დილის ვარდები დილის ვარდები არის კონკრეტული ადამიანი, ვისაც ეძღვნება ეს სიმღერები, თქვენ სიმღერები? არა, კონკრეტული
ეს დილის ვარდები? ზოგადად თქვენი შემოქმედება და თქვენი სიმღერა. განზოგადებული თუ არ არის, არაფერი არ გამოვა. ამიტომ ამბობ, იმად გულებში უნდა მიაღწიო, რომ ამას მეც ხო ვიტყოდი, ჩემი ასე ვთქვათ, სიყვარულს ხო ვეტყოდი, აი ჩემ შვილებს ხო ვეტყოდი. შენთვის თუ წერ, ეგ გითხარით, დაბადების დღეზე იმღერე მაშინ. შენთვის გააკეთე, მათთვის უნდა გააკეთე. კონკრეტული არა, ყოველთვის საზოგადოებისთვის უნდა შექმნა ყოველთვის. რა თქმა უნდა, მოეწონებათ, მივა გულთან. რა თქმა უნდა, მივა რომ შენსაც არ დაწერო, მე ესე დაწერო. აი ბიჭო, როგორ გითხარ, როცა ვაკეთებ, ნუ ახლა ცოტა ტექსტი მაქვს დაწერილი, პატარა ბროშურაც მაქვს ჩემი გამოშვებული, მაგრამ შეიძლება ცოტა წაგვიკითხოთ ბროშურიდან. ბროშურა არ მომიტანია, მაგრამ მე შემიძლია ერთი ლექსი გითხრათ, რომელიც ბროშურაში არ არის შეტანილი. ალბათ მაყურებელს ძალიან აინტერესებს. რა გეხ თქვენ ახსენეთ მართლა ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა, აქ არაფერი არ არის გასაკვირი, თუნდაც იმიტომ რომ აქ ვარ და აქ მინდა ყოფნა და აქ მიხარია ყველაფერი კარგი. თუნდაც თქვენი ლამაზი მარის ხილვა, რომელიც მართლა გულით მელაპარაკება და პროფესიონალურად საუბრობს. აი მართლა გეუბნებით ამას და აი ეს გამაქვს მე საზღვარგარეთ და არა აქვს შანსი რომ არ გაიგო. იმიტომ რომ მათ ფოლკლორი ხო აინტერესებთ. რაც არის ფოლკლორი ისე ვამბობ, უფლიდან ხელდადებული მაქვს, მოდი ახლა ნინო შენ გაიტანე, ეს შენ უნდა გააკეთო. ეს რთულია, მაგრამ არის ძალიან საპასუხისმგებლო და საბედნიეროა, მაგრამ ცოტა რთულია. ამას ყველას ხო არ მიხვდით ხო? და ახლა თქვენ მითხარით რომელიც ხო ლექსი. ხო და აი ლექსის გამო გითხარით ეს და რა ვიცი, ჩვეულებრივი ლექსია, მაგრამ მინდა ვთქვა, რა ვქნა, არ მხიბლავს სხვისიცა, არც მიწაწყალი სხვისაო, ჩემი ლამაზი ქვეყნისთვის მადლობელი ვარ ღვთისაო, როგორ არ ვაქო ბადიდო, რა შევადარო სხვისაო, უფლიდან კურთხეული და წილხვედრი ღვთისმშობლისაო. ნამდვილად შეუდარებელი და გულში ჩამწვდომი სიტყვებია. ასეც ვფიქრობ და ასეც უნდა იყოს ქართველი ადამიანისთვის, არა მარტო ქართველისთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც ქვეყნის მოქალაქეა. პირიქით, ჩვენ მადლობელი უნდა ვიყოთ უფლის, რომ ესეთ წილხვედ ქვეყანაში გვიწევს ცხოვრება და ფაქტიურად ის, რომ საქართველოს მოქალაქეები ვართ. ქალბატონო ნინო, დღე, რომელსაც ვერასდროს ვერ დაივიწყებთ თქვენ ცხოვრებაში. ალბათ ყველა ცხოვრებაში არსებობს ესეთი დღეები, რომელსაც ვერასდროს ვერ ივიწყებენ. თქვენთანაც იქნება რა თქმა უნდა. ტრაფარეტულად, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად და ორი ვაჟი მყავს და ორი დღე. ანუ ეს არის დღე თქვენ ცხოვრებაში, ალბათ, როდესაც თქვენი შვილები ალბათ, არ უნდა, ხო, კითხვაც არ არსებობს. გიორგი და კონსტანტინე. მე ამისი ბედნიერება, მოდი ასე ვიტყოდი, რომ ხათ დედა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის, ვისაც არ ყავთ შვილები, ვისაც არ ყავთ. და მე კიდე ორი შვილი მყავს მათთან ერთად, ეს ქსელშიდაც ეკრანზე დავსვი, თქვენთანაც ვიტყვი, ორი გამზადებული შვილი ძლები და ასე რომ 4 შვილი მყავს. შვილებზე აღარაფერს ვარ. 4 შვილი შემძლებს ძალიან უხარია. მოდი ასე ვთქვა. აი მე დედა, აი ვერს დაიჯერებთ. ყველაფერი ხლა მე მსახიობი ვარ. მსახიობი, ნუ ფილარმონია, ხო იცით რომ არსებობს ეხლაც უბრალოდ ის. აი მსახიობ მომღერალი ასე მქედრა. ვერ მოვირგე ეს დედამთილის როლი. არ შემიძლია. ანუ ისე თქვენი მშვილები არიან. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მაგაზე ხო ორი აზრი არ არსებობს. სიყვარულით ხო თავისთავად მიყვარს, იმიტომ რომ სხვისი სიყვარული მიყვარს. ეხლა როგორ ხდება, იცით, ერთ-ერთ ნუ ინტერვიუები ხო ბევრი იყო ეხლა ამდენხანი ისა ხო და როა ამ შემოქმედებაში ერთ-ერთ დააწერეს სიყვარულის მგალობელი. დედა როგორ დააწერეთ მეთქი ეზა. ხო ბანინა ყველა სიმღერას თითქმის სიყვარულზე მღერი ხარო და რაღაც. ეხლა ჩემი შვილების სიყვარული არ მიყვარდეს? ეს ტყუილა მიმღერე და აქეთ იყო სხვა ადამიანი და აქეთ იყო კეთილი? ესე არა. იმიტოა დაფასება იქიდან მოდის, რასაც წერი, რასაც ვღერ ხარ, ესეთი თუ ხარ ცხოვრებაში. ჩვენ სიყვარული ვახსენეთ. მოდით თუ შეიძლება გაიხსენეთ თქვენი პირველი სიყვარულის ამბავი. პირველი სიყვარულის ამბავი. რამდენი წლის იყავით, რომ გეწვიათ ეს გრძნობა?
დედა სიყვარული ბუნდოვნად მახსოვს კარგი სიტყვებია ხოლმე არ მახსოვს ბუნდოვნად არ მახსოვს იმიტომ რომ თქვენ და გასაკვირად და მსმენელის გასაკვირად ძალიან გაუკვირდება 6 წელი მიყვარდა ვაჟი რომელმაც 6 სიტყვა არ იცოდა ჩემგან და ვერაფრით ვერ გაიგო და ისე არავინ ყვარებია საერთოდ არ იცოდა პლატონური სიყვარული ხო გაგიკვირდება სად დაიბადე ნინო თბილისში დაიბადე სოლვაკში დაიბადე სად დაიბადე აქ დაიბადე და ესეთი რატო ხარ ეს დაამთავრე რა ვიცი მე ესე აი ეს იყო ყველაზე წმინდა ჩემთვის არ დამავიწყდება 6 წელი მახსოვს კი სიტყვაც არ იცოდა შემდგომ როგორ განვითარდა ეს არც ეკნაირად მასე გონდა რომ მე არა მასე გონდა რომ მე ის ასე ვთქვათ აი მძულდა აი ესე და ხო კი რა თქმა უნდა იმან რომ ჩემი გულის წადილი იცოდეს რას ვფიქრობდი ყველაზე წმინდა კომპანია რა უყარდა ნუ ახალგაზრდობის პერიოდი და კარგი გქონდა და მარტო ერთმა ჩემმა დაქალმა იცოდა და რა ბედნიერი იქნებოდა ალბათ რო ცოდნოდა ამას ესე იგი ჩემ დაქალს ხო გეუბნებით ყველაფერს რო ვეუბნებოდი და რო ვიცვლებოდი და მასთან ვიყავი ძალიან ასე ვთქვათ ცოტა უხეშიც და ხო გეუბნებით რატომ ვარო რა დაუშავეო დამიშავა კი არა ის 6 წელი ჩემთვის იყო ძალიან ლამაზი ძალიან აი და ამ ყოველფრის მერე თქვენ აღარ გიფიქრიათ რომ სხვა შეყვარებოდა სიყვარულს ასე ვერ ეტყვის შემოგელი თავისით უნდა მოვიდეს ხო ნაკლებად თავისით მოდის სიყვარული ხო და როგორი იყო შეყვარებული ნინო აი გითხარით როგორც იყო ძალიან თავშეკავებული ძალიან და საერთოდ ვერ გაიგო პიროვნებამ რომ მიყვარდა ესეთი კი ანუ იცით რა მაინტერესებს რო ეთქვა იმ თქვენს გულის რჩეულს რომ იცი რა ნინო მე ძალიან მიყვარხარ თქვენი პასუხი რა იქნებოდა ამის მერე ჩემო კარგო ასეთ რაღაცებს მე ჩემ ახალგაზრდობაში ვაჟები არ მეუბნებოდნენ ეთქობა ძალიან სხვანაირი ვიყავი თუმე ბევრი გავიგე მე რადგან გაინტერესებ ძალიან კარგ ვიღაცებს ყვარები ვარ და ვერ მიბედავდნენ არ ვიცი რატო არ ვიცი მე გავიგე უკვე გათხოვილი ვიყავი ძალიან გამიკვირდა რამოდენიმე და ესე იგი ეს რამოდენიმე რას ეთქობა სხვებიც იყვნენ და იყვნენ იმ ადამიანს არა ვერცეთ ვარიანტი მე ვიყავი ისეთი როგორც ვიყავი მე არასოდეს არ ვიწევდი ადამიანს სიყვარულისთვის ამიტომ არის სიყვარული თვითონ უყვარდებათ ადამიანს მართლა არ ვიწევდი ხო არ როქალმა მაპატი ეცოდა გაიბრანჭო მე ეს დღესაც არა მაქვს სრდილობა სხვა არის აი გაიბრანჭო და ეს უკვირდათ მამაკაცებს ადრე ბიჭებს და ეხლა მამაკაცებს როგორ შეიძლება არ გაიბრანჭოს ხალი მე არ შემიძლია გაბრანჭო რაც არის ეს აი ესეთი უნდა შემიყვარო რა ვიცი კი უყვარო ზოგიერთი თქვენი მეუღლე სად გაიქცენ თუ შეიძლება სადაც თქვენ როგორ მკითხეთ თავიდან თემა თუ იქნება ისეთი რომელიც თქვენ არ გაწყობთ რომ ვილაპარაკოთ ერთადერთი თემა ეს არის მაგრამ არც ერთ თემის არ მეშინია არა გამაცნეს და ძალით წაყოლეს გაგიკვირდებათ თუმე ყოველ შემთხვევაში მას აწყობდა ასეთი ბუნების როგორიც მე ვარ და მე ვინ მაწყობდა ეს არავის აღარ უფიქრია ყოველ შემთხვევაში დღეს გაქვთ არაჩვეულებრივი ოჯახი. კი, რა თქმა უნდა, მე მეუღლეს კარგი მყავდა. ისეთი მართლა ეხლა მე არ მიყვარს მამაკაცების შეკება, მაგრამ ყველას მოწონდა შესაძლებლად იყო რაღაც აი ხო არის გამორჩეულები რო არიან რაღაცნაირად და მე უყურებდი მას როგორც ქმარ. და აი სკოლის მოსწავლეებსაც სკოლას რო ამთავრებდნენ, ისე მოწონდა დიდებსაც მოწონდათ. მოკლედ ეხლა თითო რო შარვალს ჩაითმო და მე შარვალს ვეღარ ვიცმევდი. იმდენად უხდებოდა? ძალიან, არა, ძალიან ლამაზი იყო, ხო. ხო, ნუ შესახედავად და ლამაზ ნუ მეძახითო, ხო იცით როგორ იყო, კაცებს მაგას არ ეუბნებიანო და სიმპათიური ალბათ, უფრო სიმპათიური. ხო და მართლა ლამაზი იყო, მაგრამ ჩემთვის იყო მეუღლე, შვილების მამა. ჩემთვის იყო მეუღლე. მე ხა კარგი ცუდი შესახედავად მე მაინც სულიერად მაშინაც ესეთი ვიყავი მაინც სულით ვაფასებ ხო ხშირად ადამიანს და ეხლა მეუღლე როგორ შეიძლება აი დედაზე რო ვთქვა რომ ლამაზი დედა მყავს დედა ყველა ლამაზია ის ჩემ მეგობრები მეუნებოდნენ თორე რა ლამაზი დედა მყავს ცხოვრებაში არ მეთქვავს მიხვდით ხო დედა და გიყვარს იგივე მქონდა მეუღლის მიმართ მიხვდით ხო
ძალიან საინტერესოა. ახსენეთ დედა. როგორ გაიხსენებდით თქვენს ძალიან კარგი. დედას? ძალიან კარგად. ძალიან კარგად მართლა სხვები მეუბნებოდნენ რომ ლამაზი დედა მყავდა. ჩემთვის იყო ყველაფერი დედა. ნუ ეხლა მამაზე აღარაფერს აღარ ვამბობ. ისეთი მონოლითური ოჯახი მქონდა, აი გეუბნებით, მარი. როგორ წამოვიზარდე ცოტა და მეუღლე სხვა მოყვირა. მეუღლეს კაცმა, აი მე როგორც ერთი ფილმია, დოკუმენტური, რომ მანქანები თუ ამოხრუჭებენ, როგორ იცვლება ყვავილები, როგორ ნერვიულობს. აი ასე გადავიდა. აი ასე შევგვდი. მე ისეთ ოჯახში გავიზარდე, სულ სიტყვოტრიალებდა. ხმამაღალი სიტყვა მამას არ უთქვას, ნუ საკმაოდ განათლებული კაცი იყო, ისედაც შესახედავადაც კარგი და მამას გააბრაზება ჩვენ არ გვაწყობს, არ გვახსოვს. და აი რო ვიღიმი ხოლმე მეუნებიან ხანახან რომ მამას გავარა, ისე ფერი კანის ვერით გავარა. და აი სულ გაღიმებული, არ ვიყავი პატარა, 16 წლის ვიყავი. ხოში ვაიხა უფრო პატარა იყო და ისე გახსოვდი. და ძალიან თბილი ოჯახი მქონდა და ნუ ხა დედა ყველაფერი, დედა თავისთავად ხო ძალიან მიყვარდა გამორჩეული შვილი ხარ მეუბნებოდა სხვანაირად მეყვა. ყველაზე ძალიან კარგად რა გახსენდებათ დედას სიტყვებიდან? დედას სიტყვებიდან ძალიან ბევრი სიბრძნე მახსოვს და ისეთი თბილი ოჯახი იყო დედის და მამის თვითონ. რა ვიცი როგორ გითხრათ. ხშირად რას გეუბნებოდათ ხო? მე ხო ახლა ეს ჯობი ასე წავიყვანოთ უფრო ლაპარაკი. ბავშვი ვიყავი, იმისთანაც ცოტა გვიან გაჩენილი ვიყავი და ყველა ნათესავს უყვარდი. პატარა რომ არ უნდა გაშეძა, რო ჩდებიან, მიხვდით ხო? და ძალიან ისე საყვარელი და სულ ამბობდა. დედა ბავშვი შენიშნავს, ვერ ვაძლევ, ერთყვი და ერთი ესმისო. არ მახსოვს, ხელები დაიბანე დედა მეორჯერ ეთქვა ჭამისინ გამორიცხულია. ანდა დაჯექი და იმეცადი რა არა. ვიცოდი რომ დედა რა ჯგვიანია, ბავშვი კაცო, მამა ჩემი იტყოდა ხოლმე. როგორ ყველაფერი რაღაცა უნარიანი ბავშვი გყავს, თამარ ეთყოდა. იმიტომ რომ ალბათ მამამ თავიდანვე შეამჩნია. კი, შეამჩნია, ეხლა უფროსები ხო ამჩნევენ. ბავშვი არა და როგორ მიყვარდა თამაში? ამას მოვჩებოდი, ამდენი საიდან უნდა ესმოდეს ბავშვი. ხოდა ძალიან მორჩილი ბავშვი ვიყავ. ყველაფერზე მე სულ თამაშობდი. თამაშობდი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თავს მეძახდნენ, შენ ჩვენი თავი ხარ, შენ თუ არ ჩემო ძალიან მიყვარდა თამაში ძალიან. ხო და ამას მოვილებდი და ბევრს ეგონა რომ ასე კარგად არ ვსწავლობდი. გამიგეთ ზამხიარული ვიყავი და მეგობრები მიყვარდა, ძალიან ხალხი მიყვარდა. და შენიშნავს არ მოძვენ, ასე შვილი ეყარებოდა, არ ეყარებოდა, ერთს რო ეთქვი და 10 ესმის. ხო ასე. მეორე პირებს სამწუხაროდ დღესდღეობით უკვე ესე არის. ძალიან შეიცვალა თაობა, შეიცვალა. ხო და ამიტომ გვიან გაჩენილი როგორ რაღაც განსაკუთრებული გამოვედი და ახლა ეთქობა ხალხისთვისაც გამოვედი განსაკუთრებული მათ უმღერი. ძალიან საინტერესოა. თქვენ ცხოვრებაში ყოფილა ალბათ ისეთი მომენტები, როდესაც გდამებიათ რომ გეკირათ, აი რაღაც ყოფილიყართ ალბათ ისე როგორც ყველა ადამიანი, რომ სასოწარკვეთილებაში ყოფილიყავით ან მსგავს რამე სიტუაციაში. რამდენად ადვილად შეგიძლიათ საკუთარი თავის გამოყვანა და ხელში ეყვანა? მარი გენაცვალე. მე ახლა მქონი მარსზე გეაცხოვრება, მაგრამ მარსიდან არ ვარ. და ზუსტად საერთოდ ვინც მხიარულია და ვინც არის ოპტიმისტი, თქვენ გეცოდინებათ, თქვენ კითხულობთ ჩემზე დაწერილ სტატიებს, გამოსწორებული ოპტიმისტი ვარ. ზუსტად მათ შეუძლიათ ის მხიარულება, რაც მე მაქვს. იცი არა. რაც მეტად უფრო მიხვდით საერთოდ ადამიანები, ალბათ ბევრმა იციან. ვინც აი ესეთი მხიარულია, იმათ მეტი იგივე დოზით შეუძლიათ ნერვიულობა და ზუსტ ნერვიულობა რა, დეპრესია და ყველაფერი და გრძნობიარები არიან. გამიგეთ? იმიტომ რომ ეხლა წყნარად ლაპარაკი და ის არა, აი მხიარული ხარ და გონია, დედა რა მხიარულია, ერთხელ რომ მივედი და არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში გონია ყველაფერი კარგად გაქვს. არა, ეს მცდარია, ვინჭკვიანია არ გონია. ვინც კი ზუსტად ჩვენ შეგვიძლია ჩვენისთანებს პირადად მე მეკითხებით ხო ზუსტად მაშინ არის დაწერილი დილის ვარდები გადაიყარე ყველა სევდა ყველა დარდები და ყოველ დილით შეაგროვე
დილის ვარდები. ეს იმ დროს ისე მიჭირდა, თავისი წამოვიდა რაღაცა, ხამე იყო. და ჩავიწერე უცბად, იმიტომ ვერც მოვახერხე რაღაცაზე დაკვრა, ესე იგი ფორტეპიანოზე. ფანდური ავიღე და მეთქი ამას სიტყვები ხო უნდა. ჩემი თავიც და თურმე ხალხმაც ეს ყველა სათქმელი თქვით, მოდი ასე ვიტყოდ. და ღამის 2 საათზე კარგი იყო ერთხელ ინტერვიუ გააკეთა ნინო ცხოიძემ, ხო ცნობილი ის არის ჟურნალისტი და ქალბატონო ნინო, როგორი პარადოქსია, რომელსაც როდის დაიწეროდა. ღამის 2 საათზე დაიწერა დილის ვარდები და ორივე ვიცინეთ. იმიტომ რომ ჟურნალისტი ხო იცით, მაგრამ რა პარადოქსიაო. აი ღამე დაიწერა ის დილის ვარდები. შემოქმედებამ არ იცის დღე და ღამე ასე. ზუსტად შემომარი გენაცვალე ძალიან სურსამო მუზამოსის ადამიანს ხშირ შემთხვევაში ეს ღამე ხდება ხოლმე, როდესაც სიწყნარია, როდესაც უკვე ყოველდღე დილის ვარდები გაგახსენება ხუმრობ. ნუ ყოველ შემთხვევაში ფაქტია ესია. ეს ემიგრანტები ყველანი მაგითი ვიწყებთ ქალბატონო ნინო, მაგითი ხო შვენიერია ყოველდღე დილის ვარდები, როცა შეხედა უნალქრება ყველა დარდები გადაიყარე ყველა სევდა. ყველა დარდები და ყოველდღე შეაგროვე დილის ვარდები. მეორეს აღარ გეტყვით. არ გიფიქრიათ უცხოეთში გამოგეტანა თქვენი ყველა სიმღერა. ანუ თუ ყოფილა ვინმე ისეთი სპონსორი, რომ გამოჩენილი. ესე იგი როგორ არის იცით, მარი გენაცვალე. ამერიკაში, ნუ კაზინოში გამოდიოდი, ძალიან მაგარი ასე ვთქვათ გასტროლი იყო. ამერიკას უნდა რომ დარჩენილიყავი ისრაელს და გერმანიას. და აი ამ სამ ქვეყანას დარჩენილიყავი ქვია რომ მემღერა ყველაფერი ჩემი ხელოვნების როცა გასტროლებზე ვიყავ მაგრამ მე შვილები მყავდა ასაღძელი და ვარჩიე შვილების აღზა აქ მათ ქვეყანაში და აი ხლა სამიოზო თქვი ვარ არა და ყველაზე მაგარი ქვეყნებია დამერწმუნებით მაგრამ ერთი წამითა წუთით არ ნანობ გამორიცხული, იმიტომ რომ დედის ხელი მაინც სხვა არის. მიზლ რამდენს გადამიხდიდნენ, რომ დედის მაგირობა შეუცვლი და კარგი ნაყიდი დაუშვათ საკვები და კარგი ნაყიდი დასაც. ახლა იქეთ მეუღლეები ყავდა, ახლა სადაც შემიძლია ყველგან წავიდე და აი მაშინ ჭირდება, როცა ჭირდები უნდა იყო. იმიტომ რომ იმ სითბოს ვერანაირი თანხა და ვერაფერი ვერ შეცვლის. ასე რომ არ წავედი მაშინ და ეხლა არ ვიცი. თორე მოსონდათ და უნდათ რა თქმა უნდა. როგორი დიასახლისი ხართ? დიასახლისი რა გაკეთა ხო მხედველობაში საკვების დამზადებები? თუ ძალიან მიყვარს სახლის დალაგება. აი ძალიან. და ყველაფერს აქვს თავის ადგილი ჩემთან. ხო და მოწონთ რომ ეს აქვს კარგი ადგილი ყველაფერს და ძალიან კარგ დიასახლისად მთლიან ისეთებიც კი ვინც შემზე უკეთესად აკეთებს საკვებს და ყველაფერი მოწონს მე შემი გაკეთებ ვეუბნებ კაცო შენ შემზე უკეთესად აკეთებ არა მთლიანობაში ყოფილა ეს დიასახლისობა მიხვდით და კარგი ვარ ჯერ დედა ვარ და მე ვარ მომღერალი ჯერ ქალი ვარ ჩვეულებრივ თქვენთვის ყველაზე გამორჩეული კერძი რომელსაც თქვენ თვითონ ამზადებთ კერძი შეუდგენებლად რა თქმა უნდა ჩეხოხბილი გამოდის კარგი შვილებს და ერთ-ერთი და კარგი გამოდის და რაც ყველაზე რატომ ეცინება ძალიან მალე ვაკეთებ და სულ გიждები ამდენი დრო რა შეჭirdება სხვას რომ შეიძლება ასე უცბად გაკეთდეს ხო და მე ჩემმა ნათესავმა აღმოაჩინეს რომ დედის ხელი მაქვს დედას ჰქონდა კარგი ხელი წარმოშობით ქუთაისელი იყო არა გემრიელი ქუთაისლები საკვებს კარგად აკეთებ ყველა აკეთებს საქართველოში მაგრამ ეთხოვა და ხანდახან რომ მეტყვენ აი თამარას ხელი გაქვს აი მიხვდი აი გაკეთოს აი ეს არის ჩემთვის დიდი შეკება. ეს არის ჩვეულებრივი რესპონდენტი აღმოჩნდა მინდა ვთქვა, ქალბატონი ნინო და გავაგრძელებთ ჩვენს კითხვებს ცოტა რამის შესახებ. მოკლედ, ქალბატონო ნინო, რამე კურიოზს ხო ვერ გაიხსენებდით თქვენს ცხოვრებაში? კურიოზი სიმღერასთან დაკავშირებით თუ საერთოდ? ზოგადად, თქვენს ცხოვრებაში რამე კურიოზია? კურიოზები ძალიან ბევრია. მაგრამ მე მაინც ახლა როგორც მომღერალი რომელიც ხო კი ბატონო
გავედი სცენაზე, ნუ ბევრი მქონდა ხოლმე 9 შემოქმედებითი საღამო რაღაცები ჩატარებული ხო, ორი ბენეფისი და გავდივარ სცენაზე და შატილის ასულოს მეძახდნენ, როგორც ორველას მეძახდნენ, ასევე შატილის ასულს და ვიფიქრე ხა რომელი ვიმღერო, არასოდეს არ იყო რომ აი ნინოს ეს ვამღერო, თვითონ იცის რა უნდა იმღერო და გავდივარ და მღერი ვარ, რომ შატილი უნდა ვიმღერო. და რომ დავამთავრე ხელოვნების მუშაკთა სახლში მივხვდი რომ ბაშკაცო მიმღერია და გავიხინე და იფიქრეს რა ლამაზად გააკეთაო რომ ვიფიქრე ტაშს რომ მიკრავდნენ იმათ ეგონათ მე მადლობას უხდიდი ამ დროს აშკარად სხვა სიმღერა მიმღერე და ესე გავაგე ვერავერ მიხვდა ის იყო ძალიან ლამაზი რომელს გამოარჩევთ თქვენი კონცერტებიდან რომელი იყო თქვენთვის დაუვიწყე და შთამბეჭდები ნუ ხო ყველა ის შემოქმედებითი საღამო რომელიც იყო ყველა მნიშვნელოვანი იყო იმიტომ რომ ხელოვნების მუშაკთა სახლში მოგეხსენებათ ყველას არ ქონდა უფლება რომ კონცერტი ჩაეტარებინა ეს უნდა დამსახურებული ქონოდა იმიტომ რომ თანხა არაფერი არ ჭირდებოდა მარტო დამსახურება ჭირდებოდა და ეს სამი შემოქმედებითი საღამო იქ პირველი გამიკეთეს პირველი შემოქმედებითი შეიძლება უნივერსიტეტში იყო პირველი აღარ მახსოვს მაგრამ ყველა საპატიო იყო აი რაიონშიდაც რომ მივდიოდა აი თიანეთში ჩემთვის კონცერტი როგორ არის იცით საერთოდ ხელოვანისთვის მაგრამ მე ჩემზე ვილაპარაკებ ახლა თქვენ გამოიტანეთ საზოგადოება და მარი დასკვნები იმიტომ რომ საკმაოდ ხელოვანი ხალხიც უსმენს და კარგად ჩახედული ხელოვნებაში ხალხიც უსმენს. არც ერთი კონცერტი, ყველა კონცერტი არის საპატიო. ყველა გამოსვლა. სულ ერთია, ერთი კაცი გისმენს, 10 კაცი გისმენს, ამერიკაში ხარ, გერმანიაში ხარ თუ სანგრებში ხარ, მართლაც თავდაცვამ დამპატიჟა და მივედი ყველა წვიმაში იდგა და ჩემთვის ხოლ გაიყო რომ მე მემღერა. ერთნაირი ძალით უნდა იმღერო და ეს არის მე მოდის ის რაც მოდის. რომელსაც ქვია რა ვიცი, ხალხის სიყვარული ბევრი ძალიან დიდი შრომა ჭირდება ამას. უბრალოდ დიდი გამოცდილება ჭირდება. ესე ადვილი არ არის. ნამდვილად არ არის და აი ამას ყველა დამერწმუნება და იულად რო გამოდის სიმღერა ზუსტად ის არ არის. საერთოდ ხელოვნებაში ცეკვაც რო გამოსდით იოდ აი ეს არის ზუსტად რთული. დიახ. გისმენთ. ქუჩაში თუ გწნობენ ხოლმე. კიდე ცნობენ ხოლმე ადრევე მცნობდნენ სუხერსურული მეცვა და მეუთხარი ამათ მეთქი კაცო თიდან ხوارგონი ვარ და სულ იმითი გამოდოდა ბემცნობდნენ შეულებრივი ტანსაცმელი და გადავდა ერთხელ იმის არის ყოს ლეილა ბაშიძის ის ტანსაცმელი და შავიცვი და გამოვედი ესეთი და კი გაუკვირდათ ცოტა რომ ხო სხვა ტანსაცმელი მეცვა მაგრამ მე მინდოდა რომ ხალხს თუ ხერსურული არ მეცვა ბემცნობდნენ ანუ თქვენ თავით ამახსოვრეთ იმ ხერსურული კი ეს სუმაგითი უნდა გამოსულიყავი უფლება არ მქონდა დავარღვი ერთხელ რა არდგენზე დავარღვიე და რამ განაპირობა ეს რომ ვერ მცნობდნენ საერთოდ და მე თუ ვიყავი ის რომ მე თუ შემეძლოს საერთოდ ვერ მცნობდნენ ხო ჩვეულებრივ გინდათ ლამაზად ყოფილიყავი გინდათ ჩვეულებრივად ყოფილიყავი აი ეს ვერ მცნობდნენ და ბევრს ზოგს ნიჭი აქვს ხო იცით ხმა ტემბრით მცნობდნენ რომ დავილაპარაკებდი იმიტომ გადაცემები ხოლმე მყავდა სალონის და სიმღერების პალიტრა მეორე არხზე ტემბრით მცნობდნენ ზოგს ასმენა ხო აი უბრალოდ აი სიმღერა არა ნუ მაშინაც მომღერალი ვიყავი მაგრამ აი წამყვანი რო ვიყავი აი ხო სმენე ძალიან ერთხელ მახსოვს წამყვანობის პერიოდი და ხო და მინდა გითხრათ ერთხელ მახსოვს მივედი რაღაცა მინდოდა მეყიდა და საინტერესო ალბათ და მეთქე რაღის მეთქი ეს ისე რომ მომიბრუნდა ვიღაცა ქალბატონი და დედა თქვენ ესე ნინოკრავეში ვზადებით დედა თქვენ ხო იცით ეს ვინ არის რაღაცა და საერთოდ ვერ ვიყიდე რის იყიდვა მინდოდა გამოვედი ისე მომერი ვეღარ ვიყიდე იმ რაღაცა რა მკითხე აი როგორ იყო ეს თქვენი გადაცემა საიდან მოხდით ამ გადაცემაში სიმღერების პალიტრა საავტორო იყო სიმღერების პალიტრა ყოველ კვირა გადიოდა მეორე არხზე ზაზა დარასელის დროს და საოცრად სამაყოა ჩემთვის სულნად ზაზას მოწონდა ცოცხალ ეთერში ვიჭექი ესე არ იყო ცოცხალ ეთერში უნდა მელაპარაკა და პირველად შემოვიღე რა ვიცი როცა მომღერლებით ცოცხლად ასე ვთქვათ ვამღერებდი არა სიმღერა გადიოდა მათი სიმღერით ცოცხლად აი ეს მინდოდა და მე თვითონაც ცოცხლად ვღეროდი თუ ვაკეთებდი ვაჟა ფშაველა
ხალხაზე გავაკეთე გადაცემა, აი ეს სიმღერა როგორ გავაკეთე, როგორ ეს ყველაფერი იყო მოყოლილი. მე ხვდით ყვებოდი ამას ყველაფერს, რა? თუმცა გააგრძელეთ ეს. ხელშეწყობა ჭირდება ამას ტელევიზიიდან. თუმცა მე ეხლა ზათაური, მე მგონი ეხლა ენა არ მებმეს, ხო? ანუ რომ იყოს საშუალება. კი, რა თქმა უნდა. სუმეულებიან რატო არ ახარ ეკრანზე. ეხლა მეტად დამიგროვდა გამოცდილება, იჭი ის თავისუფლება, რასაც კი, თავისავად რაც კი, ის თავისუფლება, რომელიც ადრე არ ეგონა თუ მქონდა, არ შეიძლებოდა თავისუფლად გელაპარაკა, იცით? არ შეიძლებოდა. მე გითხარით ლაპარაკში საუბარში გაღიმებაც არ შეიძლებოდა ხოლმე ტელევიზიის დროს. არათუ ის თავისუფალი ლაპარაკი და სულ მეუბნებოდნენ, ნინო ერთი შენი შავი პროგრამა ჩაგვაწერინა რა მაგარი ხარ, როცა გადაცემას აკეთებ და ამას ვერ ღირსენ მაშინ, არ შეიძლებოდა. იქ ყველაფერი უნდა დახვეწილი ყოფილიყო, მიხვდით, ასე გვერდულად დაჯექი, როგორ დაჯეკვირდოთ, არ შეიძლება. და ხო და ეხლა ლაპარაკობ თეთრად შავად. რაც ვარ და დიდი მადლობა და საერთოდ მიხარია რომ აი ბუნებრიობა შეიძლება ითამაშო, მაგრამ ნათამაშე ბუნებრიობა ხო არაფერი არ არის ხო? ხო და აი ნანიკო ხაზარაძემა შემაქო რა ლაღი ხართო ეკრანზე რომ მითხრა და ესეთი ვარ ხო? არ ელოდნენ. იმიტომ რომ ის გადაცემები რო ნახოთ სულ არის ილია ზაქაიძეზე, ტატიანა მახარაძეზე განძრევა არ შეგვეძლო. ჩემი საავტორო გადაცემა და იქ ეს ანუ ძირითადად რა თემებზე იყო რა თქმა უნდა ხალხური ძირითადად ხალხური, მაგრამ საესტრადო სიმღერებიც მომღერლებზე იყო, შემოქმედ ხალხზე იყო. კი ბატონო. დღესდღეობით რო ვთქვა სელებრიტებზე. ხო, სელებრიტები დავაკვათ, მაგრამ შეიცვალა რა ვიცი, აბა მე ახლა მე ძალიან მიყვარს ეს ყველაფერი ახალი მოსაწონია, მაგრამ როგორ არის, იცით, ყველაფერში დევს კარგის და ცუდის და კარგს თუ დაინახავ, შენს კარგად იქნები და ეს იქნება. ძველი უმჯობეს არის, მე ასე ვიტყოდი. ძველიდან კარგი რო გადმოვიღოთ, კარგია და ახალიც კარგია. თუ ჯერთი ახალგაზრდები მე ძალიან მიყვარს და პატივცემ და თვითონაც ძალიან უყვარო ახალგაზრდებს. ისე მოწოდ, ესმით ახლა ნინო ეს შენი ხალხური სიმღერა, ესმით, თუ კარგად მიაწოდებთ, როგორ არ ესმით ხალხო? ძალიან კარგადაც ესმით. დიახ, ესეა ჩემო ბარი. ნამდვილად ყველაფერი კარგი, ყველას მის ჭკვიანია და ვისაც ესმის და ვისაც მოდი ქართველი ერი ვარ, მოდი თქვათ ესე. ძირითადად ჭკვიანი ერი. და არ წყულდება. ეს მინდა გითხრათ. კი, კარგს მიაწოდებ ყველაფერი მოსწონთ. ნებისმიერ ჩემს საქმეზე არ არის ლაპარაკი. მოსაწონი ზრდილობა ლამაზი, მოქცევა ლამაზი, გესმით ამას ხო არის სწავლები? ყოველთვის ამ ყველაფერშია სილამაზე, თუნდაც ამ ყვავილებში ხო აი დაწყობაში ესე გავასწორე ცოტა ხნის წინ სხვანაირად დავდე. იმიტომ რომ ის უფრო ლამაზი მომეჩვენა. ესა. რამდენად აზიატი ხართ? აზიატის რა მოგახსენოთ, მაგრამ თქვენ თუ როგორ გითხრათ, ზნეობრივი ჩარჩოები გაქვთ? მხედველობაში არ მიყვარს მისი დარღვევა. არა. არ არის მოსაწონი. თორე ისე თავისუფალი რო არ კი მაგვირდებით და ეს ორივე ერთად რო ვერ ჯდება, უკვირც. ზუსტად ასეთი ჯდება, ნორმალური თუ ადამიანი. მე გინდა ჩემზე ჩათვალეთ ნორმალურად თუ არა. საზღვრები რა შუაშია, ვერ უნდა მიხვდე თეთრი და შავი? კი უნდა მიხვდე. იმიტომ რომ ზრდილობას ყავლი არ გავა, არის ისეთი თვისე გძნობები, რომელსაც მოქმედებები, ზნეობას ყავლი არ გავა, არც ერთ ვარიანტში. რამდენჯერ ზრდილობის გამო შეიძლება სულ შებრუნდეს, თუნდაც ღმერთმა ყველას გვაშოროს საქმე. აუცილებლად მოbrunდება კარგისკენ. აუცილებლად. ეს იმწავს. რას ვერ აპატიებდით ადამიანს ცხოვრებაში? რავი, შენში მოგვი ძალიან ბევრი რამე ვაპატიე და ეხლა ეს ტრაფარეტული მე რო ვთქვა რომ ამას არ ვაპატიებდი, აი გითხარით. ვცდილობიან უნდა იყოს ადამიანი და თავის ადგილი უნდა იცოდეს და ჩვენც უნდა მოგცეს თავისი ადგილი და უკადრებელი არ უნდა გაკადროს. ხო, ასე. მე ასე ვფიქრობ, ჯერ თავისავს უნდა ეს პატივი, რომ შემდგომ არა, მე ნაკლებად მაკადრებენ პირადად, მაგრამ აღირსება მიყვარს ძალიან. ღირსეული ადამიანი. ხო, ძალიან მიყვარს. აი პატარა ბავშვსაც, აი შეიძლება ჩემი სიმღერა არ უყვარდეთ, არ მოძრა მოხდა, მე რო არ მოწოდე სიმღერა. მე ხო არა, აი რას ქვია, არ მოგწონს ჩემი სიმღერა, გამორიცხულია. მაგრამ ბავშვი რომელიც უდიერად დამელაპარაკება და აი აუცილებლად მივცემ შენიშვნას. იმ პატარას თუ არ მიეცი, შენიშვნა. ესე იგი ვერ არის გაზრდილი კარგად ჯერ ხო? შენიშვნა თუ არ მიეცი, როგორ გაიგებს ის კარგად მოიქცა თუ არა?
აუცილებლად. აი მაგას ვერ ვიტყვი. იმიტომ რომ მე თვითონ მიყვარს როცა ღირსება სხვას არ რა თქმა უნდა. ეს ფასდაუდებელი განძია. მოდი ახლა გადავუხვევთ და რამდენად ეჭვიანი ხარ? თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ შეიძლება გაგეცინოთ საერთოდ არა ვარ ეჭვიანი. აი საერთოდ არა ვარ ეჭვიანი. და არ მიყვარს ეჭვიანი ადამიანები, ძალიან არ მიყვარს. და საერთოდ აი როგორ ახლა რადგან რა ვიცი, მაგრამ მე არ მიყვარს სულ რაღაცებზე ლაპარაკი, მაგრამ აი ბოღმა, შური რო ქვია და ეჭვიანობა ეს ცხოველური გადმონაშთი მგონია მე ადამიანში. ეს ყველაზე ცუდი თვისებებია ეს სამი. აი რა ვქნა? იმიტომ რომ მათაც უყვართ თავიანთი შვილები, ისინი ცხოველებს, ხო? სიტყვაზე ის ბოღმა ის რაღაც თავისკენ. არა, აი აქედან როგორმე ადამიანი კარგი სიტყვა მითხარით მომღერლობამდე რო არ თქვით მომღერალი ნინო, ადამიანი უნდა იყოს. აი დედისგან რა მომწონდა, კარგი ადამიანია დედა, ეს გამახსენდა რომ შემდგარი ადამიანი. აი დედა და პატარა რო ვიყავი, რა გახსოვთ დედისგან, ხო მითხარით? და დედა პატარა ვიყავი და ერთხელ ქალზედაც თქვა დავაკვირდი, მე მამაკაცეც ქალზე დედა ის რო კაცია და ის ქალი, არა დედა ადამიანია, კარგიო. აი დღემდე მახსოვს. სად იყო მაშინ სულ არ იყო მოდაში ეს ადამიანის სიტყვა. და დედა ეს ხო ქალიად ბავში ვარ და ჩემი ადამიანი დედა, კარგი ადამიანი. დღესაც აი რო შევხედავ თუ მამაკაც კარგი ხასიათი აქვს, ხო? დედა რა კარგი ადამიანი. ჩემთვის ის მამაკაცი არა, ის არის ადამიანი. პიროვნება და ადამიანი. პიროვნებას სიტყვას ეძახდნენ. მიხვდით პიროვნებას აღარ ხმარობენ. ნუ ახლა კი არავინ რამეს გეტყვით რო ახლა. არა ადამიანი. აი დედისგან რა გახსოვთ? აი ეს. კი ბატონო. უფრო მეტად ეს. რა ვიცი რა გითხოთ. ესეა სიმართლეა. რა თქმა უნდა. აი ყოფილა მომენტი, როდესაც დასაძინებლად წვევით. შის შემთხვევაში რაზე უცნობთ ხოლმე? რა თქმა უნდა, ჩემი შვილების და შვილიშვილების და ძლების ბედნიერებას. და ისინი რომ ბედნიერები იქნებიან, მეც ბედნიერი ვიქნები თავისთავად, ეს ჯაჭვური რეაქცია. მათთვის მინდა ყველაფერი, ეს იციან მათ. იციან. ლექსიც მაქვს დაწერილი. რას ვერ აპატიებდით საკუთარ თავს? საკუთარ თავს. საკუთარ თავს დიდი ხანია გამოვუტანე, რა ქვია მაგას სამჟავრო. რომ ისედაც სამჟავრო ჭალე რა თქმა უნდა ჭალებში. აი თავს არ ვიტყუებ ხოლმე და არც მოვიტყუებ. ეს ძალიან კარგი რასაც მივახციე. არ მინდა ეს თავის მოტყუება, ხო? ამის გამო გავაკეთოთ, იმის გამო და არ ვაპატიებდი არა როგორ გითხრათ კორექტულობას. არა, კორექტულობა არ მჭირს მე. არა კორექტულობა, როგორ სხვისი არ მომწონს, თორსა თუდად მოიქცევა და მე ვეტყვი იმას. შეიძლება შენი შრა მივცე. ადრე არ ვაძლევდი, მაგრამ ხო, არა. იცით სხვა რამეს ვამბობდი ახლა, სხვაგან გადავედით. რა მკითხეთ ზუსტად მითხარით შემოგვი? რას ვერ აპატიებდით საკუთარ თავს? ხო, რას ვერ ვაპატიებდი? არა, სხვაგან წავედი ჩემი აზროვნებით და ხო გითხარით, რას არ ვაპატიებდი და რაც ვარ ბუნებრივი, ხო, რაცა ვარ. აი ეს ალალი არ მიდოდა სიტყვა მეთქვა, მაგრამ ხო, თუნდაც ალალი. აი ნაღდი რაც ხარ, ის უნდა დარჩე. ეს არის ყველაზე ლამაზი. და ამას მე დიდი ხანია მევახციე. მოსაწონია, არ არის მოსაწონი? ის გაბრაზებაც არის თუ კარგი, ის არის ნამდვილი. აი არ მიყვარს გვერდულად და ვითომ ლამაზად ნათქვამი, რომელსაც იცით პირდაპირ თქმა. კახური აღარ ქვია, მაგას ხო კახური ქვია. აი და კახელებს ძალიან მიყვარს პირდაპირ თქმა. კი ბატონო. კი ბატონო, კახელებს და მთის სიმღერები შორს კი არ არის. მთის ხალხსაც პირდაპირ უყვარს. და იმიტომაც გამომდის, პირდაპირ ეუბნებიან. სიყვარულსაც პირდაპირ ეუბნებიან. მაგრამ თქვენ შემთხვევაში ეს არ ყოფილა. არა, ნუ ყოველ შემთხვევაში აი რა ვიცი ახლა რა როგორ გითხრათ ხო რა ვიცი. რაც იყო გიგითხარით და ის მე მიხარია რომ სიყვარულით მოცული ხალხი ტრიალებს ჩემს გარშემო. ძალიან მომწონს და ვატყობ ვინ ნამდვილია და ვინ ხო? რა თქმა უნდა. კარგია ეს. რა შეცვლით თქვენ ცხოვრებაში? რა შევცვლილი ჩემს ცხოვრებაში? საინტერესოა ეს. თუ გაქვთ რამე შესაძლებელი? ჩვეულებრივად გეტყვით, არაფერსაც არ შევცვლიდი, მე ყველაფერს სიკეთეს ველოდები კიდე. ეთყობა დავემსახურე რაღაცა, კარგი რაღაცეები და რაც არ მაქვს და სხვას გული წყდება, მე რო არ მაქვს, ისიც უფლიდან მოვა. რა თქმა უნდა.
საინტერესო რას ურჩევთ დღევანდელ მომღერლებს? ანუ რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ მე არავის არაფერს არ ვუჩევ, გენაცვალე. თვითონ მიხედავენ თავის თავს და ხალხი მიხედავთ მან. იმღერებ კარგად, მივა მსმენელამდე შეუყვარებ. რა უნდა ურჩიონ? უნდა იმღერონ? უნდა იმღერონ. მოდი ასე ვიტყო. არა, მე თუ მკითხავთ კი, იმღერონ. კი ბატონო, იმღერონ, აბა, ხომ არტილიან მეთქი, ვამბობ, ღერიან, მაგრამ ეხლა ესე არ მოდის. მომღერა, ხო და არ შეიძლება ესე არ მოდის. არ მოდის, როგორც ეხლა მე რომ უნდა დავჯდე. ერთი წელი ვატარებდი მეგობრის მანქანას წასულიყო ესპანეთში, ჩემი დაქალი. მე რომ დავჯდე და კარგი მძღოლი ერთნაირად ვატარებთ? იგივეა რა, როგორ გითხრათ. დავჯდები, მაგრამ ვატარებ კარგად. კი, არავინ მეტყვის რატო მზიხარ. მეტყვის რა თქმა უნდა. როგორც მომღერალსეუნებია რა უნდა სცენაზე. რა გინდა რულთანო ხო მეტყვის. იგივეა, სანამ კარგად არის სწავლი, არც უზე არ უნდა დაჯდე და არც სცენა. და ბოლოს თქვენი სამომავლო გეგმები. ჩემი სამომავლო გეგმები არის ისევ და ისევ უფლის წყალობა. რასაც ჩემი უფალი მომწეს, აბა მე არ შემიცვლია ჩემებისადმი სიყვარული. ისევ მათი იქნება ის სიკეთე ლექსშიდაც მიწერია, რაც მე უფალმა მომცა და ჩემების კარგად მეყულებიან და რაც თავარია საზოგადოება დაინახავ ჩემ ახალ შემოქმედებას, რომლის ჩაწერაც მინდა და თანხა ჯერდება, ამას ყველაფერს გავაკეთე. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, ჩემს გადაცემაში მოსვლისთვის. მოგბრძანებისთვის უფრო სწორედ, რომ დაგვაფასეთ და მოკლედ დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს, ემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით, ერთ კვირაში ჩვენი წერში შევხვდებით დათქმულ ადგილზე, დათქმულ დროს. მანამდე კი ყოველს ბედნიერებას, წარმატებას და რა თავარია, დიდ და ლამაზ სიყვარულს გისურვებთ ბედნიერად. შვენიერია ყოველ დილის ვარდები, როცა შეხედავ უმალქრება ყველა დარდები, გადაიყარე ყველასეო და ყველა დარდები, და ყოველ დილით შეაგროვე დილის ვარდები, გადაიყარე ყველასეო და ყველა დარდები, და ყოველ დილით შეაგროვე დილის ვარდები. თუ შემოგატვა გულზე სევდა სულში დარდები, გთხოვ გაიხსენო რომ არსებობს დილის ვარდები, არ გაიკარო გულში სევდა ძველი დარდები, და სიყვარულით შეაგროვე დილის ვარდები, არ გაიკარო გულში სევდა ძველი დარდები, და სიყვარულით შეაგროვე დილის ვარდები. შვენიერია ყოველ დილის ვარდები, როცა შეხედავ უმალქრება ყველა დარდები, არ გაიკარო გულში სევდა ძველი დარდები, და სიყვარულით შეაგროვე დილის ვარდები, გადაიყარე ყველასეო და ყველა დარდები, და ყოველ დილით შეაგროვე დილის ვარდები.